შუადღემშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით შუადღემშვიდობის. დღეს პროტესტის 57 დღე არის და დღეს გავაგრძელოთ პრინციპს საუბარით, გადასცემა არ გადის, რო არ ვახსენოთ სინდისის პატიმრები, რეჟიმის ტყვეები, რომელიც თავის ქვეყნის სიყვარულისთვის იხდიან სასჯელს საპატიმროებში, დროებით მოთავსების იზოლატორებში, იმიტომ რომ ადმინისტრაციული დაკავებებიც არ წყდება, ვიცით, ყოველდღიურ რეჟიმში უკვე ადამიანებს განსაკუთრებულად იმ გამკაცრებული კანონების გავგაცრებული კანონებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანს აკავებენ და ძალიან დიდ ჯარიმებსაც აკისრებენ. ჯერ სხვა შორის არ გქონია შემთხვევა, როდესაც პრევენციულად დაუკავებიათ ადამიანი, რომელიც ასევე ნახეთ, რომ შევიდა კანონში ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსში, რომელიც ადამიანს, რომელსაც ადმინისტრაციული სამართალდაღოვა აქვს წარსულში, პოლიციას ყოველგვარი განმარტების გარეშე შეუძლია დააკავოს ადამიანი თუ ჩათვლის, რომ მომავალში შეიძლება დანაშაული ჩაიდინოს და პრევენციულად მოახდინოს 48 საათით ადამიანის გაშვება წინასწარი მოთავსების იზოლატორში. დღეს როგორც გითხარით, ვისაუბროთ ისევ სინდისის პატიმრებზე. მომდევნო დღეებში გაიმართება სინდისის პატიმრების მარში სხვადასხვა ლოკაციებზე და ამას ეს მოხდება ქვეყნის მასშტაბით და არა მხოლოდ დედაქალაქში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ პროტესტმა კიდევ უფრო დიდი მუხტი უნდა აკრიფოს საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში და რეგიონებში და ესეც ერთ-ერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ პროტესტი გავრცელდეს დედაქალაქის გარეთაც, რაც ისედაც არსებობს, მაგრამ უნდა გაძლიერდეს ერთმნიშვნელოვნად. ხო, აქვე დავამატებ იმასაც, რომ დაგეგმილი არის არაერთი მარში და დღეს უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ 18 საათზე ახალი თეატრის წინ შედგება მსახიობების მანიფესტი, რომელსაც სხვა თეატრის მსახიობებიც შეუერთდებიან და არა მარტო მსახიობები, ასევე თეატრის მაყურებელი და მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სანახაობა იქნება დღეს ახალ თეატრთან. ეს იქნება მანიფესტი, რომელიც თავის სიტყვას აუცილებლად იტყვის და რომელიც ძალიან დიდ ცვლილებებსაც მოიტანს, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ერთი მანიფესტით, ასე ვთქვათ, ამხელა პრობლემა შეიძლება არ მოგვარდეს, მაგრამ ეს არის ნაწილი იმ ბრძოლის, რომელიც აუცილებელია და რომელიც რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ამ თეატრმა აიღო თავის თავზე, ასე რომ დღეს ყველანი 18 საათზე ახალი თეატრის წინ ვიკრიფებით მანიფესტის მოსასმენად და მანიფესტის სანახავად. ხა დრო გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან, ანა სუბელიანი, მოგესალმებით. ჩვენი თანაწამყვანი და ჩვენი თანაწამყვანი, რომელიც წელს პირველად ხარ. ხო, ესე გამოვიდა. 2025 წელს ანა სუბელიანი პირველად იქნება ჩვენთან ერთად და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცნაირად ისე წავა ეს მთელი სეზონი, რომ ძალიან ბევრი ცვლილება მოხდება, იმიტომ რომ უკვე მოვიდა ამის დრო ნამდვილად. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, ბარემ სტუმრებსაც წარვადგენ. დღეს ჩვენთან ერთად არიან ნილო ღლონტი დაიტოვეს წარმომადგენელი და ანა ინგოროყვა, რომელიც არის მსახიობი, ანდრო ჭიჭიანძის მეგობარი და ამ კუთხით მას რაღაც პერსონალური დამოკიდებულება აქვს კიდევ იმ უსამართლობასთან, ხო, რომლის წინაშეც ჩვენ ყველანი ერთად გავართ და ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ძირითადად რეჟიმის ტყვეებზე, პატიმრებზე, რომლებიც იმასთან ერთად, რომ ეს ადამიანები არიან ფაქტობრივად სისტემის მსხვერპლები, ისინი გვევლინებიან როგორც გმირები და ნამდვილად არ მომერიდება ამ სიტყვის თქმა, იმიტომ რომ თითოეული მათი გამოსვლა, თითოეული მათი წერილი არის ფაქტობრივად, არ ვიცი, აი ისტორია იწერება ჩვენს თვალწინ, ეს მათი ხელნაწერები არის რაღაცა საოცრება და ტექსტები, რომელსაც ისინი ქმნიან საპატიმროებიდან, როგორც მოგმართავენ ჩვენ, როგორც მიმართავენ ამ მოსამართლობის განმახორციელებელ თითოეულ ადამიანს, მოსამართლე იქნება ეს გამომძიებელი, რომელიც სრუჩვენებას აძლევს თუ არ აქვს ამას მნიშვნელობა, მაგრამ ეს ადამიანები სამწუხაროდ ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ხომ მოსამართლობის განხორციელებაში და ძალიან ისეთია ნიშანდობლივია და საინტერესო არის თანამავდროულად ამ ყოველფრის ცქერა და იმედი მაქვს, რომ ეს ბრძოლა აუცილებლად გამოიღებს შედეგს. მე სულ იმაზე ვღელავ ხოლმე, რაღაც ბოლო დღების განმავლობაში არაერთხელ ვთქვი, რომ იმის გამო, რომ მართლაც აი ყოველდღიურად ეთერში შესვლამდე ვსაუბრობდით, იმდენი ახალი მსხვერპლი ყავს სისტემას. ჩვენ ყავს 53 ადამიანი, რომელიც უკანონოდ არის პატიმრობაში სისხლის სამართლის წესით და არ ვიცით ისინი რამდენ ხანს დარჩებიან ტყვეობაში. მათ გარდა არის კიდევ ათეულობით ადამიანი ადმინისტრაციული წესით დაკავებული და მათი რაოდენობაც იზრდება ყოველდღიურად. ყავს უამრავი ადამიანი, რომელმაც გამოიარა წამება და არნახული მასშტაბის წამების მომსწრენი გავხდით. ძალიან რთულდება სათანადო ხარისხით სოლიდარობის გამოხატვაც კი თითოეული ამ ადამიანის მიმართ, იმიტომ რომ თითოეული ეს ისტორია არის ცალკე აღებული დიდი ტრაგედია, რომლის უკანაც დგანან ადამიანები, არა მხოლოდ უშუალოდ ეს ადამიანები
ადამიანები არამედ მათი ოჯახის წევრები, დედები, რომლებიც ასევე გმირულად იბრძვიან და ანდროს დედა ქალბატონი ლიკა არის ნამდვილად ამის საუკეთესო მაგალითი და არა მხოლოდ მათედევიძის დედა მინდა გავიხსენო ასევე რომლის მიმართვებიც იყო საოცარი ემოციით, შინაარსით სავსე და ეს ადამიანები ამბობენ მეტნაკლებად საზოგადოება ვიღაცას იცნობს, ვიღაცას ნაკლებად იცნობს, თორე ისინი რაღაცა საოცარ სირთულეს გადიან, რთულ პერიოდს გადიან და ძალიან მამაცები და თამამები არიან. და რაც აი ყველაზე ესეთი არის მართლაც ამაღელვებელი არის ის რომ აი მათ შორის ქალბატონი ლიკა ყოველთვის საუბრობს არა მხოლოდ ანდროზე, არამედ თითოეულ ტყვეზე და დარწმუნებული ვარ ანდროს გათავისუფლებას რომ მივაღწიოთ ახლო მომავალში ის ამ ბრძოლას არ შეწყვეტ სანამ სისტემას ეყოლება თუნდაც ერთი უკანონო პატიმარი. და ხო და აი ამას ვამბობდი რომ სოლიდარობის გამოხატვა ძალიან რთულდება, იმიტომ რომ სინამდვილეში თითოეული ეს ამბავი იმსახურებს ძალიან დიდი ამბის ატეხვას მთელ ქვეყანაში, ხო? და მაშინ როდესაც უკვე ასეთ რაოდენობაზე ავდივართ, ხელისუფლების мотивация და სურვილი და მიზანი არის სწორედ ის, რომ სტატისტიკის ნაწილად აქციონ ადამიანები. და მართლაც აი არ ვიცი, არ მახსოვს ზუსტად ვისი, მაგრამ ერთ-ერთი თანამებრძოლის პოსტი შემხვდა ამას წინად, რომ ჩვენ არ უნდა ვიკითხოთ დღესამდენი ადამიანი დააკავეს, უნდა ვიკითხოთ ვინ დააკავეს, ვინ არიან ეს ადამიანები, ვინ დგანან აი ამ უსამართლობის პირისპირ და ის რომ ეს ადამიანები არიან ამ წუთას ტყვეობაში და ჩვენ ვართ თავისუფლები პირობითად, ეს მხოლოდ დროის საკითხი შეიძლება იყოს და სინამდვილეში ჩვენ ამ გზით გვატყვევებს ყველა სისტემა და ამავდროულად მიუხედავად ამ ტყვეობისა ეს ადამიანები რჩებიან თავისუფალნი. ასე რომ სოლიდარობა თითოეულ ტყვეს, რეჟიმის თითოეულ ტყვეს, სოლიდარობა მზია ამაღლობელს, რომელმაც სიმშილობა გამოაცხადა. ძალიან სიმშილობა გამოაცხადა და არის მოწოდებები იმასთან დაკავშირებითაც რომ შიმშილობა შეწყვეტოს, იმიტომ რომ ნამდვილად გვჭირდება ეს ადამიანი ჩვენ ჯანმრთელი და მაგრამ აი ვერ გავკადნიერდები და გამიჭირდება ამ მოწოდებასთან შეერთებაც კი, იმიტომ რომ ეს არის ის ასე ვთქვათ არჩევანი, რომელიც ამ ეტაპზე ამ ადამიანმა გააკეთა იმისთვის რომ სისტემა კიდევ უფრო გააშიშვლოს და ამხილოს. სოლიდარობა ნიკა კაციას და გიორგი ახობაძეს, რომლებსაც ნარკოტიკული საშუალებები ჩაუდეს და აი ესეთი ბინძური გზით ცადეს მათი და აი მართლაც აი აქაც უხერხულობას გვგრძნობ რომ ზოგიერთ ადამიანს ვთვლი და 53-ს ჩამოთვლის შესაძლებლობა არ გვაქვს. სოლიდარობა თითოეულ ტყვეს, თითოეულ ადამიანს, რომელიც მათთან ერთად იბრძვის მათი და მთელი ქვეყნის თავისუფლებისთვის. ილო, როგორ ფიქრობ, შენ იქენ გამომდინარე რომ ხარ დაიტოვეს წარმომადგენელი პრინციპში ძალიან ისე აქტიურად გიჭირავს პულსი ხალხის გულისცემაზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი ჯგუფი, რომელიც ახლა თავს უყრის იმ ადამიანებს, რომლებიც იბრძვიან სხვადასხვა ფორმით, ყოველდღიურად უკვე ამდენი ხნის განმავლობაში პარლამენტის წინ იკრიბებიან, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი ადგილი ბრძოლის, არამედ ბრძოლა გაიშალა და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ვხედავთ მარშებს უკვე არა მხოლოდ ცენტრში, არამედ გარეუბანში, ძალიან ესეთ მძლავრ პროტესტის ფორმებს. რამდენად, აი რა ეტაპზე ვართ ახლა, საერთოდ აი ეს რო შევაფასოთ, რა ეტაპზე ვართ, როგორ მოვედით აქამდე და როგორ ფიქრობ, რა არის ის რაღაცა მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც შეიძლება ამ ეტაპზე უნდა განიცადოს ჩვენმა პროტესტმა იმისთვის, რომ ჩვენს მიზანს რაც შეიძლება სწრაფად მივახციოთ. ხო, მოკლედ რომ ვთქვათ, მე მესმის ყველა იმ ადამიანის, ვინც ცოტა იმედგაცრუებული ან ფიქრობს, რომ აი როგორ სად მივდივართ, აი როგორ განვითარდება ეს პროცესები ამ ჩვენ რუსთაველის დგომით, ამ მარშებით მივახცევთ თუ არა შედეგს, ეს წუხილები აბსოლუტურად მესმის, მაგრამ ჩვენ გარდა იმისა, რომ უნდა ვწუხდეთ იმ მდგომარეობაში, რაც ვართ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თვითონ დავაფასოთ ის, რაც უკვე გავაკეთეთ და უპრეცედენტო რაღაცა მოხდა. შედეგებიც მივიღეთ. შედეგები მივიღეთ, ზუსტად აი ეს გვავიწყდება, იმიტომ რომ ის არის გამარჯვებები იდეაში ფერკავდება რამდენი პატიმარი ყავს რომ ეს არის ადამიანის ფსიქოლოგია, რომ უარყოფით უფრო მეტად აღიქვამს ვიდრე დადებით და აი ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ხშირად ყავს ხოლმე ფსიქოლოგი სტუმრად და გვეუბნებიან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პატარ-პატარა გამარჯვებებზე
ხშირად საუბარი, იმიტომ რომ ეს მოტივაციას მატებს ამიტომ ადამიანებს. დავინახოთ პროცესი ცოტა გარედან. როცა შიგნით ხარ, ცოტა გიჭირს დისტანცირება და გვერდიდან დანახვა. სიამოვნებაში რა მოხდა? ამ უკვე 58 დღეა თუ არ ვწდები, ხო? ხო და აქაც ბოდიში ჩაგერთვები, ბევრჯერ შეგაწყვეტინეთ და ბოდიში ამისთვის, მაგრამ 58 დღეს რო ამბობთ ხოლმე, ესეც თლად ბოლომდე სწორი არ მგონია. ეს არის ალბათ ეს უწყვეტი პროტესტის ათვლის წერტილი 28 ნოემბრიდან რა პროცესშიც ვიმყოფებით, მაგრამ რეალურად პროტესტი დაიწყო არჩევნების შემდეგ, მალევე მთელი ოქტომბერი, უბრალოდ ოქტომბრის ბოლოდან მთელი ნოემბრის განმავლობაში ასევე ვიყავით გარეთ და რუსული კანონის წინააღმდეგ ვიბრძოდით წელსაც შარშანაც და ალბათ სტარტი აი ამ დიდმა პროცესმა სწორედ აი ამ პროტესტებიდან დაიწყო. უბრალოდ წყალგამყოფი გახდა 28 ნოემბერს, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, რომელმაც სრულად დაანახა მათ შორის თავის ამორჩეულს და ამაზეც მინდა რომ მნიშვნელოვნად ვისაუბროთ, რომ თავისი ამორჩეულს კი ვინც გულვისაც გულწრფელად ჯეროდა, რომ ქართული ოცნება ევროპაში მიდოდა თუ დასავლეთთან ინტეგრაციას გვთავაზობდა, ყველას თავისი სახე დაანახა და ის ხალხის ჩვენს გვერდით დგას, ვისთვისაც გულწრფელად ეს ქვეყანა მნიშვნელოვანია, მის დასავლური კურსი მნიშვნელოვანია და იმათაც ჯეროდათ, რომ ქართული ოცნება მაინც მიდის, ახლა კი რაღაცა არის პრობლემები, მაგრამ მაინც მიდის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია ჩვენი მოსახლეობის, რომელმაც გაიაზრა ამ პროცესში და ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ ზოგადად ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მთავრობის არალეგიტიმურობაზე, რას ნიშნავს არალეგიტიმურობა? ეს უნდა გავმარტოთ. ეს ნიშნავს იმას, როდესაც თვითონ ხელისუფლებას თავისი დღის წესრიგის წარმართვა არ შეუძლია და ხელი ეშლება. ჩვენ პირველი ერთ-ერთი ესეთი თვალსაჩინო მაგალითი იყო ის, რომ ნაძვისხე ვერ აანდეს. ეს რა არის, რომ ახალი წელი ზოგადად ხელისუფლების ლეგიტიმაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდია და ამიტომაც იგეგმება ხოლმე ეს ღონისძიებები, ეს პოლიტიკურად და ან მოლოდინი ქონდათ, რომ ახალ წელს გადავაყოლებდით ჩვენს პროტესტს და ეს არის რაც ხელისუფლების ლეგიტიმაცია, რომ გამოსვლებია, კონცერტებია და ეს ყველაფერი ხელისუფლების ლეგიტიმაციას უწყობს ხელს. სინამდვილეში ეგრე წარმოუდგენია მართლ ძალას ყოველთვის, ვინც არ უნდა იყოს მთავრობაში. ეს პერიოდი სრულიად ჩავარდა დაწყებული იმით, რომ ნაძვისხე ვერ აანთეს და ამის შემდგომ ხო საერთოდ ახალი წელი ჩვენ აღნიშნეთ და იმათმა ვერ აღნიშნეს. ჩაწერილი კონცერტი იყო წინა დღეს გადაგვიგო, რომელიღაც დღეს გადაღებული. ბევრი რამე შეგვიძლია ვთქვა ამ პროცესში. მერე იანვარი დაიწყო და ახალოცი მოვა, ტრამპი რაღაცა სიტყვის, აი ეს ყველაფერი. არა, მანამდე ინაუგურაცია, რომელიც როგორ პირობებში ჩატარდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მსგავსი ინაუგურაცია საქართველოში არ მინახავს. არასდროს ჩაკეტილ სივრცეში რაღაცა ეს კადრი სულ ვიმეორებ ამას, კადრად მაქვს თვალებში, როგორი რაღაცა ერთ პატარა ოთახში უცბად, ასე ვთქვათ, ნაკურთხი პრეზიდენტი. შესაბამისად დღეს გვაქვს ჩვენ სიტუაცია, როცა ჩვენ არა მარტო შიგნით, არამედ გარეთაც ამ ხელისუფლების დელეგიტიმაციას მივახციეთ და ეს ნამდვილად მიღწეულია. დელეგიტიმაცია მათ შორის საერთაშორისო ძალიან მნიშვნელოვანია, დღემდე არავინ არ აღიარა ეს საერთოდ ესეთი პროცესი ვითარდება ძალიან მძიმე სიტუაციაში მყოფი მთავრობებისთვის, ხო? არ არსებობს ისეთი, რომ თან ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე ვიყავით, თან პირდაპირ კავშირი გვაქვს ამ ევროპის და ამერიკის მთავრობასთან და ეს ანუ მათ დღის წესრიგში ვართ და დღემდე აღიარება არ მომხდარა. ეს არის წარმოუდგენლად დიდი უარი ლეგიტიმაციაზე ამ ხელისუფლებას და ეს გამოიწვია ჩვენმა მოქმედებებმა. ეს არავინ არ იფიქროს, არ მინდა რომ იფიქროს, რომ უბრალოდ იქ დახსნენ და უი მე რა არალეგიტიმური მთავრობა არა. ან დელეგიტიმაცია ჯერ ხალხმა უნდა მათთვის ეგეთ სიგნალია. ერთადერთი სიგნალი ეს არის, რომ თუ ხალხი მართლა გამოდის და ეს პროტესტი რეალურია და მართლა ის როგორც თავებს რო გვითვლიან, ეგრე არ არის და სინამდვილეში მთელი ქვეყანა პროტესტით მოცული და თვითონ ქვეყანას შიგნით არ არის აღიარებული ეს არჩევნებიც და ეს მთავრობაც, მას შემდეგ იწყება ის პროცესები, რომელზეც დღეს მისული ვართ. მეორე მომენტი რა არის პრობლემა და ნამდვილად პრობლემასაც თვალებში უნდა ჩავხედოთ. ის არის პრობლემა, რომ ყველა ხელისუფლება კრიზისის დროს თუ შენ გარკვეულ ერთი და იგივე მოქმედებებს ახორციელებს, ამ მოქმედების დროს ნელ-ნელა სწავლობს როგორ იმოქმედოს, ან როგორ განახორციელოს თავისი დღის წესრიგი გარკვეულწილად რა. და ჩვენი ეხლა მნიშვნელოვანი და მე დავინახე უკვე და დღევანდელი თეატრის მანიფესტი, ხვალინდელი ღონისძიება, რომელიც უკვე გახდება სისტემური, ზუსტად იმის ნიშანი იქნება, რომ ჩვენ ახალ ფორმებით გადავდივართ ბრძოლაში და ეს კიდევ უფრო მეტ კრიზისს შეუქმნის. ანუ მე გულისხმობ იმას, რომ მაგალითად, როდესაც ნაძვისხე ვერ აანთეს, ახლა დაშალეს, მე მიხვდებიან, რომ ნაძვისხე არ უნდა აანთონ, ან ეგეთი რაღაცა კარგად სხვა რაღაცას იპოვიან. მნიშვნელოვანი არის შიგნით რა ხდება მაგათთან ამავე დროს. ის არის, რომ თუ ისინი ლეგიტიმაციას ვერ
იპოვებენ და ვერ ახორციელებენ ყოველდღიურ დღის წესრიგს, იმედგაცრუება ზუსტად მათ გუნდში და არა მარტო გუნდის იქითაც, ეხლა გასაგებია კობახიძე და მდინარაძე რომ რაღაცებს არ დათმობენ, მაგრამ ძალიან ბევრი აქვს დასათმობი, მაგრამ სისტემებში ხო ადამიანები ხედავენ, საჯარო მოხელეები, რომლებიც სულად შეიძლება მაგათ მხარეს არ არიან, მაგრამ უწევთ მუშაობა და ვერ მიდიან რაღაც დიდ რისკს და ისინი ხედავენ რომ ჩვენ ვერ ფუნქციონირებთ. და რაც უფრო მეტად დაინახავენ ამას, მით უფრო ილო და ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო, რასაც დავაკვირდი და ალბათ ბევრმა შეამჩნია, ეს ყოველ შემთხვევაში სასამართლოზე მყოფი ადამიანები და ანა დამეთანხმება ალბათ ამაზე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ყველა აღნიშნავს ერთი და იგივე ფაქტს, რომ ცრუ, ასე ვთქვათ, რა ქვიათ მაგათ, ცრუ მოწმეები, რომლებსაც უკვე მიცემული აქვთ დავალება რა უნდა თქვან და როგორ უნდა ილაპარაკონ, ისინი სასამართლოზე ისეთ მდგომარეობაში არიან თავად თვითონ იმდენად უჭირთ ამ პროცესში მონაწილეობის მიღება და როგორც ჩვენთვის არის 58 დღე, იმათვისაც ხო ეს დღეები გადის და ამას უყურებენ ყოველდღიურად, ისეთ მდგომარეობაში არიან და ისეთი ზეწოლის ქვეშ არიან თავისივე ხელისუფლების მხრივ, რომ არ შეიძლება რომ აი ეს პროტესტი შიგნით არ დაგროვდეს და ერთშვენი დღეს არ ამოხეთქოს და ამან უნდა ამოხეთქოს, იმიტომ რომ ის პოლიციელი, რომელიც რიგითი პოლიციელია და ნიღბის გამო შეუძლია ადამიანი დაიჭიროს და მე ის ადამიანი ციხეში ჩაჯდეს, რაღაც მომენტში უნდა დაფიქრდეს, რომ როგორ შეიძლება მე ეს შევასრულო და მე მგონია რომ აი ეს ამ პერიოდში აი ესეც მივა რაღაც კულმინაციამდე აუცილებლად. ფორმებზე რატო საუბრობ, რომ მაგალითად 15-ში გაკეთებული გაფიცვა ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ეტაპი იყო, როდესაც ბიზნესმაც კი, რომელიც ხვდებით რომ პოლიტიკურ პროცესში ბიზნესი რო შემოიძახა free business დაარსებიდან, შემდეგ გაფიცვა იყო ის მნიშვნელოვანი ეტაპი, როდესაც ღიად გაცხადებულად ბიზნესმა განაცხადა რომელ მხარეს არის ის და ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ესეც უმნიშვნელოვანესი ნაწილია კრიზისის შექმნისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ფიქრობ ეს გაფიცვაზე უფრო მეტად ბოიკოტი იყო ფაქტობრივად. ესე გამოდის, მაგრამ ეს არ აკნინებს მის მნიშვნელობას, ამ ძალიან ღირებული რამ იყო, მაგრამ კიდევ გაფიცვები თავისი არსით ალბათ მომავალში უფრო ვერც ამას. მისი არსი, მათ შორის ჯგუფები, რომლებიც ამ გაფიცვებზე მუშაობენ, განსაკუთრებით საჯარო მოხელეების კუთხით ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ესეც უნდა გაგრძელდეს. მე კიდევ რაღაც ვფიქრობ, რომ რაღაც სეგმენტური გაფიცვები შეიძლება გაკეთდეს და ეს აუცილებლად იქნება, იმიტომ რომ ეს მე რო ვფიქრობ, დაიტოვეში ხო ვარც და ხო ვნახულობთ რა პოსტები იდება და კი რა პოსტები არ იდება, ჩვენ ვნახულობთ რა და ეს განწყობა არსებობს და ხალხი უკვე თვითონ მზად არის და უკვე დაქოქილია ეს მექანიზმი, რომელიც მეორე ეტაპზე გადაიყვანს ამ ბრძოლას და თეატრს ამ შემთხვევაში დღევანდელ განცხადებას იქნება კიდე განსაკუთრებული მნიშვნელობა ამ ამბავში, იმიტომ რომ ამ პროცესში ერთ-ერთი მედროშე ჩვენი მსახიობები ერთ-ერთი პირველი ის გაიფიცნენ გამორჩეული ჯგუფია თუ შეგვიძლია დავარქვათ მსახიობები და ხელოვანები. და მიუხედავად იმისა, რომ ეხლა რაღაცნაირად ცენტრალური თემა ძალიან ბუნებრივად და ლოგიკურად არის თქვა ანდრო ჭეჭენაძის სოლიდარობა, ამით არ დაწყებულა თეატრის პროტესტი და პირიქით მე ვფიქრობ, რომ ანდრო სწორედ იმიტომ დააკავეს, რომ ამით დასაჯეს თეატრის წარმომადგენლები და ამაზე რა ეს აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ჯერ გავიფიცეთ ჩვენ და შემდეგ მოხდა ანდროს დაკავება. მალევე ძალიან. მალევე, ხო. მე არ მინდა რომ ძალიან ბევრი მარტო ანდროზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ვიცი რომ ანდროს თვითონ ეს არ მოწონს და თვლის რომ ზუსტად იდენტური ყურადღება უნდა ნაწილდებოდეს ყველა უკანონო პატიმარზე. მაგრამ მე მაინც რა შემიძლია ვთქვა, რომ რადგან ანდროს პროცესებს ყველაზე მეტად ვადევნებ თვალს, ბუნებრივია მის кейსზე მე ყველაზე მეტი ვიცი, სხვებთან შედარებით, რა თქმა უნდა, ყველა საქმეს ერთნაირად ვკითხულობ, ვცდილობ რომ თვალი მივადევნო, მაგრამ ნუ ფიზიკურად ყველაზე მეტად ანდროს პროცესებს ვესწრები და მე რის თქმა შემიძლია, რომ მე არ ვარ იურისტი, ვარ მსახიობი, მაგრამ ჩემი შეუიარაღებელი ყურითაც კი, როცა მივდივარ პროცესზე, ძალიან ნათელია, რომ ეს არის რაღაც შეთითხნილი საქმეები და ეს არის რაღაც იდენტურად შეთითხნილი საქმეები, რაც ყველაზე ისეთი ხაზგასასმელი, რომ იმაზეც კი არ იწუხებენ თავს, რომ დაუშვა და ანდროს სხვა რამე მოუფიქრონ, ვიღაცას სხვა რამე მოუფიქრონ. იმიტომაც აერთიანებენ. კი, 11 ადამიანთან ერთად არის ანდროს საქმე და ამ 11-დან არ იცნობს პირადად არავის, ეს ბიჭები გაიცნო რეალურად სასამართლო პროცესებზე. და მათ ჯგუფურ დანაშაულში ზდებენ დანაშაულზე edavebien და კიდე ძალიან მინდა რომ თქვენი ეთერი გამოვიყენო და ეს ვთქვა სასამართლო პროცესზე. ვახსენე რომ მე არ ვარ იურისტი, მაგრამ მაინც მარტივად მისახვედრია, რასთან გვაქვს საქმე. მაგალითად, წინა სასამართლოს ხდომა 5 მარტამდე გადაიდო, იმიტომ რომ პროკურატურამ ვერ იპოვა ის რაც ჰიპოთეთიური პოლიციელები, რომლებიც არიან ამ საქმის მოწმეები. ამიტომ გადაიდო საქმე, მაგრამ
პროცესზე, სადაც ჩვენ რა თვითონ ვსჯელობთ ნახვეთის ღონისძიებაზე, ანუ უნდა დარჩენილიყვნენ თუ არა ეს ბიჭები პატიმრობაში. პროკურატურა მათ პატიმრობაში დატოვებას ითხოვდა მარტო იმიტომ, რომ არა, ეს ერთ-ერთი პუნქტი იყო უბრალოდ მოწმეზე არ მოახდინონ გავლენა. ხო, მოწმეზე არ მოახდინონ გავლენა. რა მოახდინონ? ხო, თვითონ ვერ პოულობენ. და მე გეტყვით რატო ვერ პოულობს. იმიტომ რომ ამ საქმეებში მე ბათუმშიც ვიყავი სამსასამართლოზე, თბილისშიც ვიყავი სასამართლოებზე და რაც აღნიშნეთ წეგა რომ პოლიციელებს ძალიან უჭირთ უკვე იმდენად გაშავებულია მაგათთვის ეს პროცესი. და მაგ მოწმეებს იმიტომ ვერ პოულობენ რომ ძალიან რთულია ამ ბიჭების მოპირდაპირე მხარეს დააკენო, იმიტომ რომ იმათაც თავისი ღირსება აქვთ რა. ეს კარგი ნიშანია. ხო, ნაწილს აქვს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, უბრალოდ ვისაც იყენებენ ამ სრულ პოლიციელებს ვეძახი მე სრულ მოწმეებსაც სრულ პოლიციელები არიან თავისი შინაარსით. აი ბათუმში მაგალითი საქმეზე, მათეს საქმეზე პოლიციელი ამბობს რომ მოსამართლე ეკითხება 10-15 და სად იყავითო და სად ვიყავიო და სახლშიო. კი მაგრამ 10-ის ნახევარზე როგორ დააკავეთ მაშინ და თვითონ ამ მოსამართლეს გამოაქვს გადაწყვეტილება რომ 8 დღით უშვებს მათეს ციხეში. ანუ აი ეს სურეალიზმია. კაფკას გაუჭირდებოდა იმის დაწერა, რაც დღეს ჩვენთან ხდება. ჩემთვის იყო აი მართლა რო არ დავსწრებული ხავი ამ პროცესში, შეიძლება კიდე მეთქრა რომ აი რაღაცა მართლა არსებობს. ხო ხვდებით, საზოგადოების ნაწილს მაინც ჯერა რომ იმის ვინც ჩვენ მხარე დღეს არ დგას და მე მინდა რომ მათაც მივაწვინო აუცილებლად ხმა, რომ რაღაცა იქნება, აი რაღაცას ესროდენ, ხა სუტყუილად ხო არ εδავებიან ამ ადამიანებს, მაგრამ ის ხო დაუჯერებელია რომ ან მეც ხო შეიძლება ყოფილიყავი იმ სიაში, რომ მაგ საქმის ფიგურანტი ვარ, ჯგუფური. ნებისმიერი ადამიანი შეიძლება აღმოჩნდეს. ჩვეულებრივად ვარ ფიგურანტი ამ საქმის და ვიყავი დაბარებული მოწმის სახით მე რაღაცა ვარ. ოღონდ ის არ არის ვერ გაგრძელდა პროცესი, მაგრამ ეს ჯგუფური ძალადობის ორგანიზების მოხდით. მე უბრალოდ კიდევ ესეთი რეალობა მან თორე დაზარალებული არ აღმოჩნდა. და მე უბრალოდ აი რაღაცა ხო ვამბობ, აი ჩვენი გმირი ბიჭებისგან ის გამბედაობა არ მაქვს და ისეთი გმირი არ ვარო პირველ ხაზზე მებრძოლა იმ უსამართლობის წინააღმდეგ ცოტა უკან ვიდექი ხოლმე 10-15 მეტრში და ალბათ ვერაფერი ვერ მიპოვეს რომ რაღაცა არც დავხრივო არ ვიცი შეიძლება დავხრივო კიდევაც მაგრამ ამ პროცესში რაღაცისკენ არ დავხრივო იმიტომ ხალხი სისხლის სამართლის პასუხისმგებლობაში მიცემული რომ დაიხარა რაღაცაზე და მორჩა ამით აი ეს ვიდეო აქვს ერთ-ერთ საქმეში მგონი გიგაურის საქმეში ანუ დაუჯერებელი ამბავი ხო და ნუ კიდევ კაი არც დავხრივ არ ამ პროცესში რაღაცა ისა მაგრამ იმ გმირ ბიჭებთან გვერდით ყოფნა ჩემთვის პატივია მაგრამ ეხლა სულ ვფიქრობ რამდენად მნიშვნელოვანია რომ თქვათ ის პოლიციელები რომლებიც ეხლა ხმას არ იღებენ და განერიდნენ უბრალოდ ამ სიტუაციას და ესეც უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია რომ რაღაცნაირად მონაწილე არ ხარ ამ უსამართლობის რამდენად მნიშვნელოვანი რომ ამ ადამიანებმა ეხლა ხმამაღლა დაიწყონ ამაზე ლაპარაკი რომ ერთმაორმაც რომ ხმამაღლა დაიწყოს ლაპარაკი მე უკვე ვფიქრობ რომ ზუსტად აი აი მაშინ მოხდება. ჩვენ აქ ვიცით რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს საკმაოდ ბევრ თანამშრომელს აქვს დაწერილი განცხადება სამსახურიდან წამოსვლის მოთხოვნით, მაგრამ მათ ამ განცხადებას არ უკმაყოფილებენ. ფაქტობრივად სისტემას დაჭერილი ყავს ეს ადამიანები და ძალიან მალევე მე გამიჩნდა ეს კითხვა რომ ნუ მაშინ რატო არ გამოდის ეს ხალხი რა, რატო არ ამბობენ ხმამაღლა რომ აი გვინდა წასვლა და არ გვიკმაყოფილებენ და მიიღებენ ჩვენგან სოლიდარობასაც და მხარდაჭერასაც და ასე შემდეგ, მაგრამ ესეც ყველასთვის ცნობილია რომ განსაკუთრებით ეს სისტემა ისეთი ჩაკეტილობით არის ასე ვთქვათ ცნობილი და გამოირჩევა ამ კუთხით რომ ძალიან გამორჩეულ წნეხს განიცდიან. აი საჯარო მოხელეები ზოგადად ხო ყველანი განიცდიან ძალიან დიდ წნეხს ახლა და ამაზე საჯარო მოხელეთა ნაწილმა დაიწყო უკვე აქტიურად საუბარი და ძალიან ყოჩაღები არიან და მათ შორის ის ხელმოწერები შეგროვდა ძალიან ბევრი რომლითაც გაემიჯნენ ხო ხელისუფლების გადაწყვეტილებას რომ ევროკავშირთან მოლაპარაკებები შეეჩერებინა ესეც ძალიან ყოჩაღმა საჯარო მოხელებმა გააკეთეს და დღესაც ესენი საუბრობენ იწყებენ ასევე პროფკავშირების ფორმირებას და ასე შემდეგ მაგრამ ყველაზე ნაკლებად ისმის ძალოვანი სისტემის წარმომადგენელთა ხმა ამ წუთას იმიტომ რომ წნეხი მათ მიმართ არის განსაკუთრებულად დიდი თუმცა ის რომ მათ ეს რაღაცა სინდისის ხმა მათი ჟღერს სადღაც აი ამ ამბებიდან არაპირდაპირ მაგრამ მაინც გვესმის რაღაცნაირად და იმედი მაქვს რომ სადღაც შეძლებენ ამ ძალის მოკრებას 24 იანვარზე მინდა ვკითხო აუცილებლად 24 იანვარზე
ვიკითხოთ. ხო, მაგრამ აი ანასთან მინდოდა ერთ მაინც რაღაც წეგან გაგვიწყდა ეს საუბარი და ამ თემას აუცილებლად მოვუბრუნდებით, მაგრამ რადგან 24-მდე დღეს 23-ში არის თეატრის წარმომადგენელთა მანიფესტი და რაღაცა გამოაცხადებენ ისინი რა ეტაპზე გადადიან ახლა, იმიტომ რომ ულტიმატუმი იყო ფაქტობრივად წაყენებული ხელისუფლების მიერ და ეს პერიოდი გავიდა. რა მოლოდინები გაქვს? ახლა მე მესმის რომ შეიძლება გამოცხადება ახლა ამის არ მოხერხდეს, მაგრამ რა მოლოდინები გაქვს ამ კუთხით და ასევე აი როგორ ფიქრობ, რანაირად მოხდა ის რომ აი შენი პროფესიული თემი, რომლის ასეთ აქტიურობასაც, ასეთ პოლიტიკურობას, რაც მხოლოდ ღირსების მანიშნებელი ამ ვითარებაში პოლიტიკური არის, ახლა ყველაფერი, ყველა ნაბიჯი რასაც გამთხო, ამას არ ვიყავით შეჩვეული თეატრის წარმომადგენელთა მხრიდან, თქვათ, წინა ათწლეულების განმავლობაში და რაღაცა მიფეთქა გამორჩეულად. აი რა მოხდა რეალურად, რამ გამოიწვეს დიდი გარდატეხა ამ სფეროში და შესაბამისად რა პოტენციალი აქვს ამ პროცესს იმისთვის, რომ ამ საერთო ბრძოლას მნიშვნელოვანი ძალა შემატოს. ხო, ჯერ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ის, რომ ჩვენი უმეტესი ნაწილი გულისხმობ რა ახალგაზრდებს, დავიბადეთ დამოუკიდებელ საქართველოში, რაც თავად პასუხი მგონია, იმიტომ რომ ჩვენ სხვანაირად წარმოუდგენელია და მით უმეტეს როცა ხარ ხელოვანი და აკეთებ ხელოვნებას, თუ პროტესტი არ გაქვს და თუ რაღაცას არ აპროტესტებ, მაშინ საერთოდ რა აზრი აქვს შენს ხელოვნებას, ხო? ბუნებრივი პროცესი არის ყველა ხელოვანისთვის, ასე მგონია. კიდე მინდა ვთქვა და მგონია რომ მაიკოც და მე თანხმება. აი რუსული კანონიდან დაწყებული ჩვენ რაღაცნაირად თუნდაც სცენიდან ყოველთვის ვცდილობდით რომ ჩვენი საქმე გვითხრა. მეც ხო, და თუ მაყურებლის მხრიდან ან მათი მე მაგის შემდეგ დავიწყე თეატრში სიარულის ხო, და აი მაგამდე მივიდივარ ზუსტად რომ თუ მაყურებელი მაშინ და უდიდესი მათი ნაწილი ამას ძალიან კარგად იღებდა ეხლა მთლიანად იყო მათი მხრიდან დაკვეთა, რომ ჩვენ უნდა მდგარიყავით მათთან ერთად. და ის აი რო ვაკვირდებოდი კიდევაც, როგორი სპექტაკლი მოწონს მაყურებელს. ის სპექტაკლი, სადაც ჩვენ ღიად ვლაპარაკობთ პრობლემებზე. ყოველთვის ასე იყო, აი რაღაც ბოლო პერიოდის ჩემი დაკვირვებებით. ახლა რაც შეეხება იმას, ჩვენ რატო ვართ გარეთ, მე ჩემ თავზე ვისაუბრებ. მგონია, რომ ის რაც დღეს ხდება, ეს არის ეროვნული საკითხი, ანუ ჩვენ არც ევროპაზე არ ვლაპარაკობ ამ წამს და არც არაფერზე, ხო, მით უმეტეს რაც პარტიულ კუთვნილებებზე. ჩვენ დღეს გვიდგა საკითხი ასე, რომ ან ვრჩებით საქართველოდ, ან ხვდებით რუსეთის ნაწილი. და ეს იმდენად ეროვნული ნაწილია, ეროვნული საკითხია, ხო, რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ჩემთვის, აბასაც შეიძლება რომ ვიყო, სადაც წყდება ჩემი ქვეყნის ბედი, რა თქმა უნდა, მეც ვდგავარ იქ. და რა თქმა უნდა, თეატრიც დგას იქ. თუ ჩვენ დღეს ჩვენ მაყურებელთან ერთად არ ვიდგებით, მაშინ როცა დადგება ის დრო, რომ დაუბრუნდებით შენობაში, მაშინ ჩვენ რაზე უნდა ვესაუბროთ სცენიდან ჩვენ მაყურებელს, ხო? ანუ მე არ მექნება უფლება, რომ დავდგე სცენაზე და რამე საკითხზე საერთოდ იქიდან ვილაპარაკო. მე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარია, ანა, თეატრს აქ ერთი პრინციპი და ამაზე ძალიან ცნობილი რეჟისორებიც საუბრობენ და ეს ჩემი მოგონილი ამბავი არ არის, რომ თავისი ვადა აქვს ყველაფერს, თავისი დრო აქვს. თეატრი ბერდება რაღაც პერიოდში და თუ გამუდმებით მას ახალი სისხლი არ გადაუსხი, ის იქცევა აღარ არსებობს და თეატრის მაგივრად ვიღებთ რაღაცა მუზეუმს, სადაც აი რაღაც აჩრდილებივით დადიან წარმატებული სპექტაკლები, რომლებიც ოდესღაც იყო და იყო წარმატებული. ამიტომ თეატრი თუ არ აყვა რიტმს ცხოვრების და თუ არ აუღო რაღაცა ფერხუში არ ჩაერთო და არ განახლდა და ახალი სისხლი არ გადაესხა, ასეთ თეატრს არსებობა არ უწერია და აზრი არ აქვს არც ამ თეატრის არსებობას და არც ამ თეატრში სცენაზე დგომას. იმიტომ რომ მე ვიმეორებ ახლა ეს ახალი თეატრი, სადაც ძალიან ბევრი ახალი თეატრია, აი ახალგაზრდები დამოუკიდებელ საქართველოში დაბადებული ადამიანები არიან და ეს იგრძნობა კიდევაც და ამ პროცესშიც ჩანს ეს ყველაფერი. ასევე არსებობენ თეატრები, რომელიც ძველი თეატრია და იქ არაჩვეულებრივი არტისტები არიან, რომლებიც არ დაიბადნენ თავისუფალ და დამოუკიდებელ საქართველოში საბჭოთა კავშირის დროს არიან დაბადებული. მათი არჩევანიც არ ყოფილა ის, რომ ისინი საბჭოთა კავშირში დაბადებულიყვნენ და მე მათ წინაშე ქედს ვიხრი, იმიტომ რომ ისინი არიან არაჩვეულებრივი არტისტები და პროფესიონალები თავისი საქმის და სიგიჟემდე უყვართ თეატრის და თავის საქმეს. მაგრამ დგება რაღაცა მომენტი ცხოვრებაში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ისევ და ისევ ამბობ, მე მითამაშია ძალიან ბევრ მსახიობთან, ჩემს კოლეგ
კოლეგებთან, რომლებსაც განსხვავებული პოლიტიკური გემოვნება ჰქონია, მაგრამ დგება რაღაცა მომენტი. როდესაც შენს ღირსებას, შენი ქვეყნის ღირსებას ეხება საქმე, როდესაც შენი ქვეყნის კონსტიტუციას ეხება საქმე. აი იქ უკვე მთავრდება ყველაფერი და მე ვეღარ შევძლებ მათთან ერთად სცენაზე დგომას და გაგრძელებას ცხოვრების, ვითომ არაფერი არ მომხდარა. მიუხედავად ღრმად პატივისცემისა, ჩემი ფიზიკურად ვკარგავ თავისუფლებას და მე თავისუფლება დაკარგული სცენაზე ვერ დავდგები და ვერაფერს ვერ ვითამაშებ. ამიტომ სანამ ამ ქვეყანაში რაღაცა მეტნაკლებად ყველას თავისი პასუხი არ გაეცემა, ის დამნაშავეები მეტნაკლებად არ გამოვლინდებიან. ეს ადამიანები, რომლებიც ტყუილად სხედან დღეს საპატიმროებში, არ გამოვლენ თავისუფლებას, არ მიიღებენ, ასე ვთქვათ, ამ ქვეყანაში არ დაინიშნება ხელახალი არჩევნები, მე ფიზიკურად როგორც ერთი რიგითი მსახიობი, ამითი არც არაფერი არ დაინგრება, მაგრამ მე ჩემს სინდისთან ვიქნები სწორი და ნამდვილი. მე ვერ გავაგრძელებ იმ თეატრში მუშაობას და სპექტაკლის თამაშს, ვითომ არაფერი არ ხდება. ეს არ გამოვა. მე არ ვიცი მაყურებელი დგას. იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკურ გემოვნებაზე ხუჭავ თვალს და ნუ იმას ის მოწონს, ამას ეს მოწონს, მაგრამ დღეს სხვა რეალობის წინაშე ვდგავარ. დღეს ეს ქვეყანა აღარ იქნება და რუსეთში მე სპექტაკლების თამაშს არ ვაპირებ და არც გუბერნიად ქცეულ საქართველოში სპექტაკლის თამაშს არ ვაპირებ. საერთოდ სადაც თან მით უმეტეს გიკარნახებენ რომ ამ თემაზე არ შეიძლება თურმე სპექტაკლის თამაში ამ თემაზე არ შეიძლება და ეს უნდა ვითამაშო და როგორ უნდა გავაკეთო. ცენზურა ჩემთან ძალიან შორს არის. ეს არის ჩემი ერთი რიგითი მსახიობის პოზიცია, ასე ვთქვა. მე მგონია რომ ძირითადად ეს ხმა ისმის ძალიან კაფიო და ხლა ამ სფეროდან და მართლაც ალბათ აი კერძო თეატრების შექმნამ ძალიან დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ როდესაც მსახიობი არის თავისუფალი და ის მხოლოდ ანგარიშვალდებული არის მაყურებელთან, რომელიც იხდის ბილეთის ფულს და აი ამ ბილეთის ფულით შეკოწიწებით ხდება იმ რაღაცა ახალი სპექტაკლების დადგმა ისე რომ არავინ ზემოდან არაფერს არ კარნახობს. მგონია რომ აი ამან სწორედ ძალიან შეუწყო ხელი ამ თავისუფლების აი მაიკოვთან წეღან და ესეც რაღაც მართლა ისე გამოვიდა რომ თითქოს მხოლოდ ახალგაზრდებით განან ხო ამ ბრძოლაში არა ეს ასე არ არის და მე მაგალითად არ შემიძლია არ ვთქვა მასწავლე ლეონ წულაძე, მისი სტუდენტი ვიყავი, ის არ დაბადებულა დამოუკიდებელ საქართველოში, მაგრამ არც მე ვარ დამოუკიდებელ საქართველოს საბჭოთა კავშირში დავიბადე. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც მან მასწავლა არ ვლაპარაკობ მსახიობის ოსტატობაზე, იყო ის, რომ უნდა ყოფილიყავთ თავისუფლები და ხო, უნდა გაგვეპროტესტები, იმიტომ რომ სხვანაირად ხელოვნება არ გამოდის და ძალიან მადლიერი ვარ მისი, იმიტომ რომ არასდროს მას რაღაც ჩარჩოებში არ მოვცოცხალდეთ. ხო, ზუსტად. და დღესაც ჩვენი თეატრი, გულისხმობ თეატრის სახელოსნო 42-ს, რა თქმა უნდა, დგას ამ ბრძოლაში პირველივე დღიდან და ჩვენ რა თქმა უნდა სოლიდარულები ვართ ვასო აბაშიძის თეატრის და რა თქმა უნდა ჩვენც ვფიქრობთ იმაზე, როგორ გავაძლიეროთ ხო ერთმანეთი ამ ბრძოლაში და მგონია რაღაც მთლიან სფერო და ცოტა გამიგრძელდა სიტყვა რაღაცა უმარა როგორც მსახიობი ამ შემთხვევაში ისე ვლაპარაკობ და არა როგორც წამყვანი. კიდევ ერთი ფაქტი არის, რომ მსახიობისთვის სპექტაკლის გარეშე და თეატრის გარეშე ყოფნა ძალიან მძიმე და ძალიან რთული რამე. ეს არ არის რომ მე ახლა სპექტაკლს არ ვთამაშობ და ვისვენებ. ეს არის ჯოჯოხეთი, იმიტომ რომ ჩვენ მართლა რასალაპარაკოა და კაპიკების ფასად, იმიტომ რომ ჩვენი ხელფასი არის სასაცილო იმ შრომასთან მიმართებაში, რაც ჩვენ გვაქვს. არაფერი არ არის. აბსოლუტურად ეს არის ჩვენი სიყვარული, რითიც ჩვენ სუნთქავ და ყველაზე რთულ პერიოდში, ჩემი პირადი გამოცდილებიდან, აი ურთულესი პირადი ცხოვრებაში ხო ხდება რაღაცეები. ერთადერთი წამალი ჩემთვის არის ხოლმე სცენა, რომელიც მართლა წამალივით მჭირდება, იმიტომ რომ იქ რაღაცნაირად გავიწყდება ყველაფერი, თავისუფლდები და ცოტა ხანი აი ამ რეალობას წხდები. ეხლა არის ის მომენტი, როცა ეს წამალიც აღარ მაქვს. არ მაქვს, მე პირადად ეს წამალიც არ მაქვს, რაც მე ყველაზე მეტად მჭირდება, იმიტომ რომ იქაც რომ დავდგე და ვითამაშო, ვიშხამები, წამალი კი არა, შხამად იქცება იქ ჩემი დგომა აი ამ სიტუაციაში და შხამში მოწამვლას არ ვაპირებ ნამდვილად. ზუსტად, ხო და აი რაღაც არსებობს ხო ეს მოსაზრება, რომ შედით თეატრში იქიდან ილაპარაკეთ, იქიდან გავაპროტესტეთ. ნუ ჯერ ხეს ძალიან სასაცილოა, ვისთვის უნდა შევიდე თეატრში და ვის ველაპარაკო, ხო, ჩემი მაყურებელი დგას რუსთაველზე და ვისთვის უნდა ვილაპარაკო, მაგრამ აი ზუსტად დღეს რაც ვასო აბაშიძის ახალ თეატრში იქნება, ეს მგონია მაგაზე პასუხი, იმიტომ რომ ვართ გარეთ, ვრჩებით გარეთ, მაგრამ აი რაცა მანიფესტის სახით გვთავაზობენ იმას, რასაც დღეს ვნახავთ, მე უბრალოდ ვერ დავანონსებ და ვერც არც ასეთი ჩახედული არ ვარ, იმიტომ რომ
არ ვარ ამ თეატრის მსახიობი და არ იქნება ჩემი მხრიდან სწორი რომ მე ვისაუბრო მათ მაგივრად, მაგრამ ხო ზუსტად ეს არის პასუხი, რასაც დღეს ჩვენ შემოგთავაზებენ ვასო აბაშიძის თეატრთან. ხო, ახლა ალბათ პერფორმანსის თეატრის ჩვენი განსხვავებული სხვა ენის, რომელსაც ვიყენებთ საკომუნიკაციოდ, ხო, აი ამ ყველა ენის გამოვლენის და აჟღერების სივრცე არის ქუჩა. ქუჩა და არა მხოლოდ რუსთაველი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მართლაც ეპიცენტრი პოლიტიკური პროცესების უკვე ძალიან დიდი ხანია და ცხადია ეს უნდა შევინარჩუნოთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქუჩა დავიკავოთ ყველგან. მთელ ქალაქში და მთელ ქვეყანაში და ამ კუთხითაც მართლაც უპრეცედენტო პროცესს ვხედავთ, მაგრამ აი ეს რაღაცა დანაკლისის შეგრძნება რომ თითქოს კიდევ უფრო მეტი გვაქვს გასაკეთებელი ამასაც ვგრძნობ მართლაც ხალხში და მე მგონია რომ ესეც ბუნებრივად მოვა, იმიტომ რომ აი ზუსტად მახსოვს რამდენიმე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში სისტემატიურად რუტინულად რუსთაველზე რომ დავდიოდით ძალიან ბევრი ადამიანი და საკმაოდ ისე ფუსფუსი მიდიოდა და ეს განწყობა ტრიალებდა რომ მარშები უნდა გაკეთდეს რაღაცა გარეთ უნდა გავიდეთ, მაგრამ თითქოს არ ვიცოდით როგორ დაგვეწყო და მე უცებ იფეთქა და ყველა ერთად დაიწყო თავისით ამის კეთება. ახლაც მგონია რომ თავისთავად რაღაცნაირად ბუნებრივად გადავალთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ აი ეს ქოთქოთი, რომელიც ახლა ჩვენში არის და წუხილები და რაღაც ახლის ძიება აუცილებლად გამონახავს თავის გზას და ისევ ამას მინდა დავუბრუნდე და იხვალინდელ მარშსაც ვისაუბროთ. სოლიდარობა ჩვენ სინდისის პატიმრებს გადავწყვეტეთ რომ იქნება ყოველ პარასკევს კონკრეტულ დროს 7 საათზე და ხვალიდან ვიწყებთ პირველ ასე ვთქვათ მარშებს, გვექნება 3 ლოკაცია, ეს არის თესეუს პირველი კორპუსის ეზო, მარჯანიშვილის მოედანი და ავლაბრის მოედანი. ყველა ადგილი ეხლაც და მომავალშიც იქნება დაკავშირებული ჩვენ ბიჭებთან და გოგოებთან. კერძოდ ეხლა მე როგორც ვიცი, მზია ამაღლობელის მეგობრები იკრებებიან აქ მარჯანიშვილზე net გაზეთის ოფისთან, ახალ თეატრთან იკრებებიან ანდროს მეგობრები და ახლო ნათესავები. ზოგი სტუდენტი ყავს პატიმრობაში იცით და იქ მიდიან თესეუს სტუდენტების მშობლები და მათი მეგობრები, ნათესავები და ახლობლები. მაგალითად ტევ პირველის ხალხი სანდროს ასე ვთქვათ ონისეს ძმის მეთაურობით ესე რა ვთქვათ და მის გვერდით ერთად მიდიან ავლაბრის მოედანზე და ეს რაღაც იკვრება ჩვენ სამომავლოდ გვინდა და უკვე არის ეგეთი სრულები რომ თითო უბანში, თითო სკოლასთან აი გიორგი ახობაძის სწავლობდა 23 სკოლა. მოკლედ აი ეს პარასკევობით გვინდა რომ ეს დღე სრული პროტესტი. ან ესე ტარგეტირებულად თითო ადამიანს, აი იმ წუხილს ეხმიანება, რითიც დავიწყე. კი, ზუსტად. თითოეულ ადამიანს, თითოეულ ადგილს, რომელიც ამ ადამიანთან არის დაკავშირებული და ეს საბოლოო ჯამში პროტესტის კუთხით რას მოგვიტანს და რა ზეწოლას იქონებს თუ ჩვენ ყველა უბანში, ყველა რა ვიცი ადგილას, მოედანზე და ასე შემდეგ გაჩნდება ეს კიდე კერები, კიდე ახალ მას თქვა ახალ ცეცხლს ადამიანებს შემოიერთებს ამ პროცესში. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ სინდისის პატიმრების ისტორიები და ის რაც რეალურად ხდება ამ ქვეყანაში, ამ გზით იყოს მიტანილი ჩვენ მეზობლებთან, ჩვენ თანასწორელებთან, ჩვენ ადამიანთან, რომელიც იქ სადღაც დგას ჩვენი უბნის ბირჟაზე და შეიძლება დღეს არ არის ჩვენთან სოლიდარული, მაგრამ ჩვენ როდესაც ამ მესეჯს ზუსტად მიუტანთ და მართლა აუსახავთ იმ რეალობას, შეიძლება ვერ მიდის, ხო ხდებით, იმხელა პროპაგანდას ვებზეთ. არ უნდა დაგვავიწყოს ხო პროპაგანდის მანქანა როგორ მეორე მხარეს ისეთ პროპაგანდას ვებზეთ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი უნდა გახდეს ამ სიტყვის და ამ პროპაგანდის საწინააღმდეგო იარაღი და ზუსტად ეს არის ეს თუნდაც ეს აქტივობა ამას ემსახურება რომ ძალიან მალე და ეს მოხდება ბუნებრივად ამას არავინ ცენტრალიზებულად არ გიგებს პრობლემა თვითონ თქვენს ეს იდეა რომ აი 23 სკოლასთან თუ ვთქვათ თეატრთან გასაგებია და თუ თესეუსთან და ასე შემდეგ და ეს კერები კიდევ უფრო გაიზრდება თავისი და ეს სათქმელი კიდევ უფრო მძაფრად გაიჟღერებს მთელ ქალაქში, მთელი ქვეყნის მასშტაბით და მარტო თბილისს რატომ ვეხებით? ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი. აი მე შემილი არ აღვნიშნო ზუგდიდის გამორჩეულად ლაური პროტესტი. მიუხედავად ხო, ძალიან მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ არ არის ბევრი ადამიანი თითქოს ამ პროცესში ჩართული ზუგდიდის მასშტაბით, აი ეს შედარებით მცირე ჯგუფი ისე ხმამაღლა ჟღერს, მაგაზე გიპასუხებთ რა, იმ ზუგდიდში ახლა ვიყავი წინაპირაში რეგიონებში და ზუგდიდში დავთვალეთ
პროცენტულობა. იმ ხალხი რამდენიც გამოდის ზუგდიდში, ზუსტად პროპორციულია რამდენიც გამოდის პიკების დროს. ოღონდ ჩვენ არ ვთქვით ხოლმე, ჩვენ გვაქვს რაღაც მშრალი მონაცემები, რომ ზუგდიდში ცხოვრობს 60,000 ადამიანი, მაგრამ ეგრე არ არის რეალურად. იმიტომ რომ სტუდენტები აქეთ არიან წამოსულები, ნახევარი ქალაქი საზღვარგარეთ არის წასული და ბოლოს დადიხარ 20,000-მდე. 20,000 და 25,000-იან ქალაქში რომ 100 კაციანი და 200 კაციანი და ხანდახან 1000 კაციანიც კი ეს შეიძლება თბილისზე უფრო მასშტაბურია ხო? ესე ნუ შევხედავთ პირიქით იმ მე უბრალოდ არ გვეცნობილო, ეცი იმას კი არ ამბობ, ეს პროტესტი გაცილებით უფრო მძაფრია რეგიონებში, ვიდრე აქ. ან კიდევ უფრო რთული არის, როდესაც ცოტანი ხარ, ანუ თუნდაც პროპორციულად იგივე რაოდენობა იყოს, მაინც უფრო ცოტანი დგანან ერთად და ეს ემოციურად უფრო რთული არის. თითოეული ამ აქტივისტვის, თითოეული მებრძოლისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის თერაპია არის ხოლმე რა მართლა აქციაზე გასვლა და ერთმანეთის ნახვა და ამ კუთხით მგონია რომ კიდევ უფრო დიდი რაღაცა სირთულეების წინაშე დგანან რეგიონებში მყოფი აქტივისტები და მებრძოლები, მაგრამ ზუსტად ამიტომ კიდევ უფრო დასაფასებელია, კიდევ უფრო საოცარია ის, რასაც ისინი აკეთებენ და დიდი მადლობა მათ და სოლიდარობა. მე მგონი ანას დავიტოვებთ მეორე ბლოკში, იმიტომ რომ მათთან გვექნება ჩვენ გეთხოვებია ხო? ძალიან დიდი მადლობა. რეკლამის დროს მაინც ჩავეყოთ. წარმატებები მინდა გისურვოთ. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა ანა ესეთი არაჩვეულებრივი სტუმრებისთვის და შევხვდებით ახალ თეატრთან დღეს აუცილებლად. წარმატებები დღეს 6-ზე და ხვალ უკვე მარშებში. სოლიდარობა ყველა პატიმარს. სოლიდარობა ყველა და ვითხოვთ ახალ არჩევნებს იმისთვის, რომ აი ეს გავსიურ სამართლობა აღარ განმეორდეს ამ ქვეყანაში და დასრულდეს ეს ჯოჯოხეთი და ისთვისაც საბრძოლველი გვექნება დარწმუნებული ვარ არჩევნების შემდეგაც და გამარჯვების შემდეგაც ძალიან ბევრი გვექნება საბრძოლველი და სამუშაო. ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. ჩვენ როგორც გითხარით გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბროთ ზუგდიდში მიმდინარე პროტესტებზე, სადაც არავის არ ეწყინება, ყველაზე აქტიური არიან ქალები და ზუსტად ეს მაგარი ქალები, მაგარი. ეს არაჩვეულებრივი ქალები გვეყოდება. ძალიან აქტიურები რა და ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და ძალიან მალე დაგებრუნდებით.